მოგესალმო ბიტკოგათევიზემ. დიზაინერი კეთი ჭრიკვაძე საკუთარ წრეში ყოველთვის პოპულარული იყო. თუმცა მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ სალომე ზურაბიშვილის ყველაზე სკანდალური ლუქების დიზაინი სწორედ მან შექმნა, ჭრიკვაძის პოპულარობა მეტად გაიზარდა. კეთი ჭრიკვაძე ერთი თვის წინ საცხოვრებლად და სამუშაოდ პარიზში გადავიდა, სადაც საკუთარ საქმიანობას წარმატებით აგრძელებს. კეთიმ ინსტაგრამზე მონიკა ბელუჩისთან ერთად გადაღებული ფოტო გამოაქვეყნა, რასაც დიდი გამოხმაურება მოჰყვა. რეიტინგი დიზაინერს დაუკავშირდა და შეეცადა მისგან გაერკვია, რა მიზნით შედგა მისი და პოპულარული ვარსკვლავის შეხვედრა. მონიკა ბელუჩის გუშინ შევხვდი, ერთ-ერთი ჟურნალის ახალი ნომრის გადაღება იყო ღვთისათვის. გადაღებები შედგა სასტუმროში, სადაც ასისტენტად გავყევი ჩემს მეგობარს, ჟურნალისტს და სტილისტს. ჟურნალის ახალ ნომრისთვის გადაღებულ ერთ-ერთ ფოტოზე მონიკა ბელუჩის ჩემს მიერ შეკერილი პიჯაკით საცვია, რომელიც ვაჩუქე. სამწუხაროდ, სანამ ჟურნალი არ გამოვა, ჯერ იმ ფოტოს დადების უფლება მე არ მაქვს. საოცარი ადამიანია, ტკბილი ადამიანია, უშუალო და თავაზიანი. დილის 9 საათიდან საღამოს 9 საათამდე ვმუშაობდით ერთად და ერთხელაც არ დაუწუწონია. პირიქით საოცრად მოწიწებული იყო. რაც შეეხება იმას, რაზე ვისაუბრეთ, ყოველ წუთი გაწერილი იყო და სამწუხაროდ ლაპარაკის საშუალება არ ჰქონდა. უბრალოდ გავეცანით ერთმანეთი და ვუთხარი, რომ მე საქართველოდან ვიყავი. საფრანგეთში ჩემმა შვილმა ჩააბარა და მასთან ერთად მეც წამოვედი პარიზში. აქ ჩვენებები მანამდეც ჰქონდა. ჩემი შოურუმი გავაკეთე. ბაიერები მოვიწვიე, შეკვეთებიც მივიღე და იანვრის ბოლოს დიდი ჩვენებისთვისაც ვემზადები. რაც შეეხება პრეზიდენტთან დაკავშირებულ სკანდალებს, ის ასე პასუხობს: მე არ ვარ სალომე ზურაბიშვილის პირადი დიზაინერი, ის ჩემს გარდა არაერთ ქართულ დიზაინერთან თანამშრომლობს. რაც შეეხება დახმარებას, მისთვის არანაირი დახმარება არ მითხოვია, ჩემით ვაკეთებ და მივახციე ყველაფერს, ამბობს კეთი ინტერვიუში. კეთი ჭრიკვაძის დამახასიათებელი ხელწერა თავისუფალი სტილისა და ელეგანტური მიმართულების მომეჯადოვებელი სინთეზია. მისი სამოსი შესაძლებელია მოირგოთ როგორც ქუსლიან, ასევე სადა სპორტულ ფეხსაცმელზეც. კეთი ჭრიკვაძის ქალბატონი ერთდროულად საქმიანი და რომანტიკულია. იგი 21 საუკუნის ქაოსურ რითმში არ კარგავს სინაძეს და გლამურულობას. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს. Thank you.